ერთ-ერთი წამყვანი თემა დღესდღეობით, ყველაზე აქტუალური მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციებისთვის შვილოსნობის საკითხი და ჭარბი წონა. ცოტა მიდის კამათი. პროპორციული თანაფარდობა რამდენად მოქმედებს ქალბატონების ჭარბი წონა თუ მამაკაცების ჭარბი წონა? ალბათ თანაბრად, ვინაიდან ჭარბი წონა იწვევს გარკვეულ ფიზიკურ დარღვევებს, პროცესებს, რომელიც აუცილებლად შვილოსნობის საკითხის დროს მიმდინარეობს როგორც მამაკაცის ორგანიზმში, ასევე ქალის ორგანიზმში. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და დიდი ზეგავლენა ჭარბ წონას სპერმატოგენეზის პროცესში. ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს ქალბატონების საკვერცხეების ფუნქციონირებაში, ენდოკრინული სისტემის ფუნქციონირებაში, საშვილოსნოს კედლის ზომებში. დიახ, ამიტომაც ერთობლივად ჰატერმანის პროგრამა ტანდემში მუშაობს საქართველოში წამყვან კლინიკებთან, რეპროდუქტოლოგებთან და მიან გინეკოლოგებთან. ამ მიმართულებით და დღესდღეობით ჩათვალეთ, რომ ჰატერმანის პროგრამასთან ერთად ტანდემში მუშაობის პროცესში ეს პრობლემა გადაჭრადია, უადვილესია და თქვენ ყველა იქნებით ბედნიერი მშობლები. მოწესრიგდება ჭარბი წონაც, მოწესრიგდება მენტალური ჯანმრთელობაც და შემდეგ უფრო ადვილი იქნება რეპროდუქტოლოგებისთვის თქვენთან მუშაობა. გისურვებთ ჯანმრთელობას.